ქალს შეუძლია ერთი საათის წინ გაცნობილ მამაკაცს დანებდეს, თუნდაც სრულიად შემთხვევით გამლელს, რომელიც გზაზე გაჩერებულს გახეთქილი საბურავის გამოცვლაში დაეხმარა, და ამავე დროს დაავიწყდეს ის კაცი, რომელმაც გუშინ ეს ახალთახალი მანქანა უყიდა. და ამას არ გააკეთებს, იმიტომ რომ ახლად გაცნობილი უფრო სიმპათიურია, უფრო ჭკვიანია, უფრო ძლიერია, ან მეტი ფული აქვს. არა. ქალის ფსიქიკა არ მუშაობს პრინციპით, ვინ რა გააკეთა. ის არ ითვლის ღვაწლს, არ აჯამებს ინვესტიციებს და არ ანიჭებს ქულებს წარსულს. მას აინტერესებს მხოლოდ ერთი რამ. ვინ აგცნობინებს თავს ახლა. აწმყოში. ამ წამში. მე ვთქვი, შეუძლია. მაგრამ გააკეთებს თუ არა ამას დამოკიდებულია მხოლოდ ერთზე. სად გეყოლებათ? წარსულში, მომავალში თუ აწმყოში?.